Sudanში, სადაც მესამე დღეა ქვეყნის არმიასა და გასამხედროებულ დაჯგუფებას შორის მწვავე დაპირისპირება გრძელდება საქართველოს 30-მდე მოქალაქე იმყოფება. Საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით უწყება მუშაობს, რომ ჩვენს მოქალაქეებს ქვეყანა უსაფრთხოდ დაატოვებინონ. Თურქეთში საქართველოს საელჩო კონტაქტზეა როგორც სუდანში მყოფ საქართველოს მოქალაქეებთან, ასევე მათი ოჯახის წევრებთან. Ministris მოადგილის ინფორმაციით უწყება კონტაქტზე ასევე გაეროს ადგილობრივ ოფისთან, საერთაშორისო პარტნიორებთანაც ჰუმანიტარული დერეფნის საკითხზე. Ასევე მიმდინარეობს კონტაქტის დამყარება დაპირისპირებულ მხარეებთან, თუმცა აქტიური საბრძოლო მოქმედებების გამო ეს ვერ ხერხდება. Სუდანში რამდენიმე საათით შედგა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ჰუმანიტარული დერეფნის ორგანიზების მიზნით დაჭრილებისა და დაღუპულების გამოსაყვანად, მაგრამ ამ პერიოდში საბრძოლო მოქმედებები არ შეწყვეტილა. Ჩვენ კონტაქტზე ვართ ქართველებთან, ისიც არიან, ახლა დაახლოებით 30-მდე ქართველი არის. Როგორც ყველა სხვა ქვეყანამ მოუწოდა თავის მოქალაქეებს, ასევე ჩვენს ქვეყნის მოქალაქეებს, რომ თავი შეიკავონ გარეთ გამოსვლისგან და გადაადგილებისგან. ინტენსიურად ვმუშაობთ ჩვენ პარტნიორებთან ერთად, რომ ჰუმანიტარული კორიდორი გატეხდეს, ამ შესაძლებლობა მოუძებნოს რამენაირად, რომ ჩვენი მოქალაქეები ოდნავად გამოვიყვანოთ სუდანიდან, რომ უსაფრთხო დაუბრუნოთ მერე საქართველოში. Ჩვენ გაეროს ოფისთანაც ვართ კონტაქტზე და ჩვენს პარტნიორებთან ვართ მჭიდრო კონტაქტზე, ესე კოორდინატ მუშაობთ. სამწუხაროდ ამ მომენტამდე არ გაჩერებულა სროლები და შეტაკებები, რომ ვთქვათ, რომელიღაცა მხარემ აიღოს კონტროლის ქვეშ სიტუაცია და მოხდეს მხარესთან მერე უკვე ამ ნებართვებზე და დოკუმენტალურ დერეფანზე დალაპარაკება. ნაივერდებით რომ ცოტა ჩამშვიდეს საფნარდეს, რომ შესაძლებლობა ჰქონდეს ორი მხარეს დალაპარაკოს. ჯერჯერობით სამწუხაროდ არ დალაპარაკებიან, რომ შეტაკებებში არიან ჩართულები. ქართველები ყველა უსაფრთხოდ არიან, არავის არაფერი არ ჭირს. ჯამრთელად არიან, იმ ადგილზე სადაც ცხოვრობენ და ცდილობენ რომ გაერთ არ გამოვიდნენ.